რისკი ჰიბრიდულ ეპოქაში კონფერენცია ამ სახელწოდებით თავდაცვის ამის დროსა და გაერთიანებული სამეფოს ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში გაიმართა. სახელმწიფო შიდა ფინანსური კონტროლის რეფორმის ჭრილში სამინისტროების მასშტაბით პირველად საქართველოს თავდაცვის უწყებაში რისკის მართვის სისტემის დანერგვა მიმდინარეობს. წერდა ამ მიმართულებით თავდაცვის ამის დროს გამოცდილებისა და საერთაშორისო კარგი პრაქტიკის გაზერების მიზნით ჩატარდა ერთდღიანი საერთაშორისო კონფერენცია. ორიზება თავდაცვის მინისტრის პირველმა მოადგილემ ლელა ჩიქოვანმა გახსენდა სიტყვით გამოსვლისა საქართველოს თავდაცვის სისტემაში რისკის მართვის სისტემის დანერგვის მნიშვნელობაზე ისაუბრა. მონაწილეებმა თანამედროვე ჰიბრიდულ ეპოქაში არსებული გამოწვევები და მასთან დაკავშირებული რისკები განიხილეს. ასევე ისაუბრეს რისკის მართვის მნიშვნელობაზე, სტრატეგიული კომუნიკაციების, კიბერუსაფრთხოებისა და კორუფციულ რისკებზე. ასევე განხილული იყო საკითხები საქართველოს საჯარო სექტორში რისკის მართვის მიმართულებით არსებულ პროგრესზეც. კონფერენცია საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და სხვა სახელმწიფო უწყების პარტნიორი ქვეყნების და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. პრემიერ-მინისტრის დავალებით და მინისტრის უშუალო ხელმძღვანელობით დავიწყეთ აღნიშნული პროექტის განხორციელება ერთობლივად დიდი ბრიტანეთის, ამერიკის შეერთებული შტატების, ნატოსა და ევროკავშირის შესაბამისი სეგმენტების მონაწილეობით. თუ გავითვალისწინებთ გლობალურად უსაფრთხოების მსოფლიო არქიტექტურაში გამოწვევებს, საფრთხეებს და რისკებს, დღევანდელი კონფერენცია კიდევ უფრო მეტ მნიშვნელობას იძენს. ნამდვილად საამაყოა, რომ საქართველოს თავდაცვის სამინისტრო ამ ღონისძიების მთავარ აქტორს წარმოადგენს, მაგრამ ვფიქრობ, ასევე მნიშვნელოვანია და ხაზგასასმელია, რომ საქართველოს მთავრობის ყველა სამინისტროს წარმომადგენელი მონაწილეობს მასში. საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან ჩვენი პარტნიორობის ფარგლებში ქართულ მხარეს რისკების ეფექტიანი მართვის საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ სწოდნას ვუზიარებთ. ეს კი ხელს უწყობს უკეთესი ინსტიტუტების, უკეთესი მთავრობისა და უფრო ძლიერი საქართველოს ჩამოყალიბებას.